Регионалურ მედიაზე ზეწოლის ფაქტები საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს ახალი ანგარიში დადოკლება რეგიონში მომუშავე ჟურნალისტთა მიმართ ბოლო დროს დაშინებისა და დევნის ფაქტებზეა. ანგარიში დაფიქსირებულ პრობლემებს შორის არის ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტები, ასევე ოფიციალური ინფორმაციის მოპოვების ხელმისაწვდომობა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევებმა აჩვენა, რომ ჟურნალისტების ხელისშეშლის ფაქტების გამოსაძიებლად ეფექტური გამოძიება არ მიმდინარეობს. Ახალი კვლევის პრეზენტაციას რეგიონულ ჟურნალ ისტებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები, ასევე სახალხო დამცველი დაესწრნენ. Ძალიან ხშირი არის, რომ მედია, რეგიონული მედიის წარმომადგენლებს არ ეძლევათ საშუალება, რომ გააშუქონ ხელისუფლების მიერ ორგანიზებული ღონისძიებები, ისინი სხვა მედია საშუალებებთან შედარებით უფრო ცუდგომარეობაში არიან, მათ არ ეძლევათ ამის საშუალება. საქართველოში პოლიტიკურად აქტიური პერიოდია, შეხვედრები არის რეგიონებში, არაერთი ჟურნალისტი ცდილობს მოიპოვოს ინფორმაცია. შეიძლება ეს გარკვეულწილად ამასაც დაუკავშიროთ, თუმცა ჩვენ გვაქვს შეხება იმ სისტემურ პრობლემებთან, რომლებზეც მე საუბრობ უკვე რამდენიმე წელია. ეს ეხება გამოძიების არაეფექტურობას, ასევე ზოგადად რეგიონებში ჟურნალისტების პრობლემებს.